კანფეტების მანქანა აკეთებს კანფეტებს, რომელთა ფორმა არის წრიული და თითოეულის დიამეტრი არის 16 მმ. გვაინტერესებს თითოეული კანფეტის ფართობი რისი ტოლია. ძალიან კარგი, მოდი დავხაზოთ ჯერ წრე, ეს იყოს ჩვენი წრე და როგორც გვეუბნებიან, მისი დიამეტრი ყოფილა 16 მმ. 16 მმ არის, აი, ნუ საკმაოდ პატარა, მაგრამ ახლა წრეზე რა შევამჩნევთ. სანტიმეტრი და 6 მმ. ანუ 16 მმ. მოკლედ ეს არის ჩვენი დიამეტრი. დიამეტრი, წრის დიამეტრი, ვიცით უკვე განსაზღვრება იმედია და როგორც ვითხრა, ეს არის 16 მმ. კარგი, თუ გვაინტერესებს ამ წრის ფართობი, თუ გვაინტერესებს აი ამ წრის ფართობი, მოიცა მოდი ცოტა გავაფერადებ, დავშტრიხავ. Უნდა მივმართოთ წრის ფართობის გამოთვლის ფორმულას, რომელიც არის პი გამრავლებული r კვადრატზე. პი გამრავლებული r კვადრატზე. აქ r-ი ნიშნავს რადიუსს. Წრის რადიუსს. ესე იგი, თურმე უნდა ვიცოდეთ რადიუსი, რომ ვიპოვოთ წრის ფართობი. ეს მარტივია. მარტივია რატომ? იმიტომ რომ ვიცით დიამეტრი. დიამეტრის ნახევარი არის რადიუსი. ესე იგი, დიამეტრის ნახევარი, ანუ აი თქვათ ეს ნაწილი იყოს, ნუ სხვადია ნებისმიერ ნაწილი, რომელიც ცენტრიდან რომელიმე წერტილს შეუერთდება წრის ბოლოში, არის რადიუსი. და ნუ ეს არის 8 მმ, იმიტომ რომ 16-ია დიამეტრი. ესე იგი, ფართობი გამოდის პი გამრავლებული რუის კვადრატზე, უფრო სწორად 8 მმ კვადრატზე, რაც არის 64 მმ კვადრატი. ეს არის პასუხი, ეს არის პატიოსანად ჩაწერილი პასუხი, მაგრამ ხშირად უფრო შეხვდებით პირიქით ჩანაწერს, ანუ ჯერ 64 იქნება დაწერილი და შემდეგ პი. ან რაღაცა რიცხვი და შემდეგ პი. ესე იგი, პასუხი შეგვიძლია ჩავწეროთ ასე. 64 პი მმ კვადრატი. 64 პი მმ კვადრატი. ეს არის ზუსტი პასუხი, იმიტომ რომ პი გვიწერია როგორც პი, მაგრამ ზოგჯერ საჭირო არის უბრალოდ საჭირო სიზუსტით პასუხის გაგება. თქვა, შეიძლება ინჟინერებს დასჭირდეთ რაღაც 100-ის, 1000-ის სიზუსტით გაიგონ რაღაცის ფართობი, რომელიც არ არის მაინც და მაინც ზუსტი და თქვა, არის წრე. ამისთვის შეგვიძლია უბრალოდ მიახლოება გამოვიყენოთ, რომ პი არის 3.14, რაც საკმაოდ უხეში მიახლოებაა. Და დავწეროთ 64-ისა და 3.14-ის ნამრავლი. Და ეს იქნება, ნუ, რაღაც დონის მიახლოება. რაც შეიძლება ზოგ შემთხვევაში საკმარისიც აღმოჩნდეს. მოდი ნახოთ რა არის 64-ჯერ 3.14, ზოგჯერ შეიძლება უბრალოდ შეფასებისთვის გვჭირდებოდეს, ხომ? 3.14 რომ გამომრავლოთ 64-ზე, ეს იქნება 200.96. ეს არის საკმაოდ ისეთი უხეში მიახლოება ამ ჩვენი წრის ფართობის, მაგრამ ზოგჯერ ესეც საკმარისია, თუ ვთქვათ უბრალოდ ზოგადად გვაინტერესებს შევაფასოთ ფართობი მაგალითად. მაგრამ თუ მინდა უფრო ზუსტი პასუხი, ამისთვის უნდა გამოვიყენოთ პის უფრო ზუსტი მნიშვნელობა და საბედნიეროდ კალკულატორებს ეს აქვთ ჩაწერილი, ამიტომ 64 შეგვიძლია გავამრავლოთ უფრო ზუსტ პიზე, ცხადია უზუსტესი პი არ არსებობს. აი გვაქვს პი, როგორც ხედავთ. და ნუ გაცილებით მაღალი სიზუსტე აქვს ამ პის, ცხადია უსასრულო სიზუსტე ვერ ექნება, მაგრამ ბევრი ციფრით უფრო ზუსტი არის და მაშინ პასუხი იქნება 201.00 და ასე შემდეგ 0.6 და რაღაც. და მოდი ეს გამოვიყენოთ უფრო ზუსტ მიახლოებად და მაშინ ჩვენი წრის ფართობი გამოვა 201.00 და მოდი ისო მეასედების სიზუსტით დავწეროთ 201.00 და 6 მეასედი. ანუ 0.1 მეათედით განსხვავებული პასუხი მივიღეთ, როცა გამოვიყენეთ პის მხოლოდ მეასედის სიზუსტე. ესე იგი პასუხი იქნება 201.00, ნუ მიახლოებით პასუხი 201.6 მეასედი მმ².